უძმინ დესიდა უნეტ არესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორე საქართველოს ეროვნული ნაკრებისა და საფეხბურთო კლუბ ნაპოლის ფეხბურთელს ხვიჩა ყვარაცხელია შეხვდა. მიღება საპატრიარქო რეზიდენციაში გაიმართა. სპორტსმენი საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარს, ოჯახის წევრებსა და საცოლესთან ერთად სტუმრობდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სტუმრები დალოცა და მათ წარმატებები უსურვა. შეხვედრას ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტი გერასიმე და სხვა სასულიერო პირები ესწრებოდნენ. ჩემთვის ძალიან ბედნიერი დღეა, იმიტომ რომ უწმინდეს შეხვდი და ძალიან დიდი მადლი არის და ძალიან ემოციურად ვარ ხა, იმიტომ რომ ეს ახლოს მომეცა უწმინდეს ნახვა. თან მითუმეტეს საიუბილეო თარიღები არის უწმინდესისთვის და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა მას, რომ მიგვიღო, ჩემ ოჯახთან ერთად მოვედი და ძალიან ბედნიერი ვარ დღეს და რა თქმა უნდა უწმინდეს მინდა უსურვო, ჩემთვის ყოფნა ბედნიერებად. მეორე შეხვდი პირველად მომეცა ზუსტად აქ შეხვედრის უფლება, მაგრამ ეს ახლოს არ მომიწია მისვლა და დღეს როცა მას მემთხვი ხელზე, ჩემთვის ალბათ ყველაზე ბედნიერი დღე იყო და ძალიან დიდი მადლობა მას სამისთვის. შეხვედრის დასასრულს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სტუმრებს მაცხოვრის ხატი და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა.